მოგესალმებით, დილამ მშვიდობისკენ უყურებთ და უსმენთ მედია კავშირ ობიექტივს. ეს ობიექტივის დილამი კი ამ გადაცემის სამყონი ჟურნალისტი მერაბ ჭიქაშვილი ვარ. როგორც ყოველთვის, ორშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს მე ვმუშაობ თქვენთან ერთად და ობიექტივის დილად ვცდილობს, რომ რაღაცნაირად შეგექმნათ პოზიტიური განწყობა და ბუნებრივია მოგცეთ საშუალება დარეკოთ 2385-ს ხუთზე და მიიღოთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. მე შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ გვიყუროთ მეტრულ და დეციმეტრულ არხებზე, ასევე რა თქმა უნდა ინტერნეტის მეშვეობით www.objektivi.net. მთელი მსოფლიოს საშუალებით ბევრ ადამიანს, ბევრ ჩვენთანამ მემამულეს აქვს საშუალება უყუროს და უსმინოს მედია კავშირ ობიექტივს და ასევე რა თქმა უნდა მივეს ამები ყველა იმ ადამიანს, ვინც უკვე წლებია უცვლოდ გვისმენენ FM 105-სა და 1-ზე. ჩვენ დღევანდელი გადაცემა ფიქრობ იქნება ძალიან საინტერესო. მე მინდა თავიდანვე დიდი მადლობა უთხრა სტუმრებს, რომლებიც ჩვენთან არიან. მე გაგაცნობთ ჩვენ სტუმრებს: თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი თეიმურაზ პეტრიაშვილი, ჟურნალისტი ბატონი ომარ ჩიტაია და ინჟინერი ბატონი კოტე მიქაძე. ასე ვთქვათ, ეს ადამიანები მე ვიტყვი, რომ წარმოადგენენ თბილისს. მოდი ვთქვათ ასე, რომ როცა დავიწყეთ შევაპარაკი რეგალიებს, როცა მინდოდა მეთქვა, რომ როგორ წარმოგაჩინოთ, ხა ძალიან მოკლედ და კონკრეტულად თქვით, აი ეს ადამიანები, ჩვენი პროფესიები და თბილისლები. აი ეს არნიშნავს, ეს რაღაცა უკვე მე ვიცი, რომ ამ ადამიანებს დაუგროვდათ სათქმელი. მოგესალმებით დილამ შვიდობის და მადლობა, რომ ხართ ჩვენთან გადაცემის სტუმრად გადაცემაში. მე ძალიან მინდა, რომ ვიტყვი ერთს, რომ ძალიან მინდა, რომ ჩემმა შვილმა ნახოს ეს გადაცემა, უყუროს და მოუსმინოს ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ზუსტად აი ალბათ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი შვილების, ჩვენი მომავალი თაობისთვის ძალიან საინტერესო იქნება. და ზოგადად ის პრობლემა, რაც არის, მე საკუთარ თავზე ვიტყვი, ის რომ ჩვენ ხშირად ვერ უსმედით ან არ უსმედით ადამიანებს, რომლებსაც რაღაც გამოცდილება ჰქონდა თავიანთ პროფესიაში, თავიანთ საქმეში და უდიდესი წვლილი შეტანილი თავიანთ ქვეყნის განვითარებაში და ბუნებრივია, ეს ყველაფერი კარგი იქნება, რომ მოვისმენთ ამ ადამიანებისგან. დილამ შვიდობის, მოდი ძალიან მარტივად მინდა თქვა და გთხოვოთ და გითხრათ, რომ არის რაღაცები სათქმელი დაგროვდა, ჩვენ გვახომ საშუალება ბატონ კოტეს თმინა დიდი მადლობა გადაუხადო, რომ ხშირად ამ ბოლო დროს ხშირად რაღაც კომუნიკაცია მე პირადად მაქვს თქვენთან, მაგრამ ასევე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დღეს საქართველოში ცხოვრები, ძალიან ბევრი ადამიანი უსმენს და უყურებს, მათაც ექნებათ საშუალება, რომ მოგისმინონ ერთმანეთს გაუზიაროთ და შესაბამისად ბუნებრივია თქვენი გული ტკივილი. რა გტკივათ, რა არის პოზიტიური, რა ხდება და რა სიტყვი ზოგადად, რა არის ბატონო კოტე თქვენი სათქმელი რაღაცა დროის განმავლობის შემდეგ? მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩემო მერე მოწვევისთვის. მე თავს უფლებას მივცემ პირველმა ავიღო სიტყვა რამე თუ სტუდიაში ვინც მიყოფებით, სამივესთან ძალიან ახლო ურთიერთობა მაკავშირებს, მეგობრული ურთიერთობა და ბედნიერი ვარ, რომ ამ ხალხთან ერთად ვარ თქვენთან და დღეს საშუალება მაქვს მივესალმო ჩემს ქალაქს და ჩემს ქვეყანას. ჩვენი შეხვედრა რაღაც სპონტანურია და ამით ნახები, ალბათ არც გვილაპარაკი, აზე ვილაპარაკეთ, მაგრამ რადგან გადაწყვიტე, რომ იყოს ასეთი გადაცემა თბილისი და თბილისელები, ჯერეთი ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ამას ალბათ ჩემზე თითქმის და წარმოაჩენს, მაგრამ მაინც შევესწრები, მე რაღაცნაირად ჩემი წვლილი შევიტანო ამ შეს გადაცემაში დღეს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. რა მინდა თქვა? ალბათ უნდა ითქვას ის, რომ ამ ქალაქს თავისი პეცი ჰქონდა, განსაკუთრებული სიყვარული ახასიათებდა და ახასიათებს დღესაც იმედი მაქვს. თუმცა ძალიან ბევრი რაღაცა იკარგება, ეს დროის ფაქტორია ალბათ, რა თქმა უნდა, მაგრამ ალბათ ვიქნებით მაშინ ის ხალხი, ვისაც თბილისელი ქვია და ქართველი ქვია, ვინც ჩვენს კარ ტრადიციას ქალაქისას არ დაივიწყებს და მომავალთაობას გადასცემს ისე, როგორც წესი და რიგია. მე ამ ბოლო ხანებში, აი ერთი რამ მინდა ვთქვა მაგალითად, ბოლო ხანებში ყველა გადაცემა თითქმის ყველა ტელევიზიაში იწყება მისამზიმრებით, ისაც მოხდა თბილისში. მე შეგნებულად არ ვთქვი ასე. ერთი ხანდახან მოსაბეზრებელი ხდება ხოლმე, სი გაზიარებას ჭირის სიტყვიერად და სიხარულისაც. მე თბილისში ასე იყო, რომ ჭიშის ძალხინშის სიტყვით კი არა, მარტო საქმით უდგებოდა ხალხი ვერ, მოდით ერთი რამები გავაკეთოთ. ვისაც უჭირს, იმას საქმე დაუდგეთ გვერდზე. ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს თანამოძმებს და დასაკვირველია ჩვენს ქალაქს პირველში, რომელსაც მართლა ძალიან უჭირს დღეს. უჭირს ყველანაირად, აბსოლუტურად ყველა ასპექტში. და იხრჩება ძალიან ბევრი მიზეზის გამო. მე ახლა არ მინდა დღევანდელი ჩვენი გადაცემა დაემსგავსოს კრიტიკას ვიღაცისას
და ასე შემდეგ. ბოთ მინდა ალბათ კარგი იქნება თუ გავიხსენებთ იმას კარგს რაც იყო ჩვენს ქალაქში. მე ახლა არ მინდა სიტყვა წავათო ჩემს მეგობრებს, შევესწები მეც მივიყო მონაწილეობა ამაში რადგან მეც მაქვს სათქმელი, მაგრამ მე მინდა ჩემს პირველში უფროს მეგობრებს, ჩემს ბატონ ომარ ჩიტაიას, პირველ ქართულ ტელეჟურნალისტს, პირველ ერთ-ერთ პირველ ქართულ მომღერალთაგანს კინომსახიობსაც შეიძლება ასე ითქვას, მას ვთხოვო, მან თქვას თავისი სათქმელი, მან დაიწყო ჩვენი დღევანდელი სათქმელი, და მე თუ მას ასაკისა და გამო თუნდაც და თავისი ცხოვრებისა და გამო ალბათ ჩემზე მეტი ექნება სათქმელი. მე შევესწრები რაღაც გავიხსენო და ვთქვა თბილისიდან დაკავშირებით. ბატონო ომარ. მოგესალმებით და გისმენთ ბატონო ომარ. ბატონო ბატონო. ხო არ იქნება თენამდე. აზონებ. ესე პირველში მინდა მართლაც მივესალმო ამ ტელევიზიის მაყურებელს. და გამოვთქვათ ჩემი დიდი სიმპათიები კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა ამ ტელევიზიის მისამართით, რადგან ეს ყველაზე გახსნილი ტელევიზიაა დღევანდელ ტელევიზიებს შორის, ყველაზე ჭირისუფალი, ყველაზე ჭირისუფალი ტელევიზიაა ჩვენს ტელევიზიებს შორის და როდესაც ჭირს მართლაც იქ ხომ მითუმეტეს. მე მინდა შევეხო ერთ საკითხს, აი ჩვენი ახალგაზრდობის მონაწილეობა აი ამ ბოლო ტრაგედიაში, რომელმაც ჩვენ ენთუზიაზმით აგვანთო, ჩვენს გაგუხარდა ძალიან და მინდა მაგალითი მოვიყვანო ჩემი ჟურნალისტური მოღვაწეობიდან. 40 წელი მუშაობდი ტელევიზიის პირველ არხზე და ბევრი მქონია ესეთი ხელწერტილებში ყოფნის ის დამეგრო და სხვადასხვა აფხაზეთის ომი, ოსეთი, პანკისი რაღაც ამ დაგვარი და ასეთივე ხელწერტილი შეიძლება ეწოდოს. 80-იან წლების ბოლოს მოხდა დიდი მიწისძვრა სომხეთში. სპიტაკის ცნობა. დიახ, სპიტაკის ამბავი და იქ მომიწია მონაწილეობა. შეიკრა სასტრაფოდ ჯგუფი, როგორც კი მოხდა ეს მიწისძვრა და გავრცელდა პირველი ცნობები. ეს შეიკრა გეოფიზიკოსები, გეოლოგები, ძალიან ავტორიტეტული ჯგუფი და ექიმები და მე გამაყოლეს აი ამ ტელევიზიიდან გამაყოლეს ამ ჯგუფს. ჩავედით 3 საათი თუ 4 საათამ დაახლოებით მანძილი, ცოტა შორს არის ერვინი და ჩვენთან უფრო ახლოს არის სპიტაკი და ჩავედით, რას ნახავ, როგორც აი ბერლინი გვინახავს ნანგრევები. ასე დღესია ქალაქი, ყდარი, არაფერი, ჩამიჩუმი. ესე იგი კომუნიკაციები ყველაფერი დანგრეულა, ყველაფერი ამბავი და ნანგრევებია, ნანგრევები, ნანგრევები და ხა ცენტრში მივედი თვითონ ესე ნამყოფი არიან ეს ჩვენი გეოლოგები იქ და მივიდნენ ცენტრში მივედით და გასრესილი ავტომანქანები მოყოლილი ამ ნანგრევებს ქვეშ. ხო და ჯერ კიდევ გზაში შენგელი იყო ჩვენი დელეგაციის უფროსი, ჰა? ხო და არა იქ გეოლოგიიდან იყო და იმან თქვა წინასწარ რომ ხო მე ვიცი იქ რა უბიდრობას ტრიალებსო. ასეთ რამ თქვა რომ ესე იგი ძირითადად მშენებლობა, урბანული მშენებლობა, ესე იგი урბანული ცენტრი იმაში სომხეთში მოდიოდა ტუფის ქვაზე. ტუფის ქვაზე. ტუფით შენდებოდა, დღესაც ტუფი არის ძალიან პოპულარული. და ერთი უარყოფითი ამბავი ქონია ამ ტუფს, თორმე ცემენტს არგებულობს. არგებულობს და ესე იგი შედუღებული ეს ქვები არ არის. როდესაც ეს მიწისძვრა ხდება, საკმარისია 4 ბალიცკი, არათუ 9 და 10. რო უკვე დაიწყოს მაგარი რყევები და ჩვენ ამ ქვამ. და ზუსტად ასეთი სურათი დაგვდა. ეს დასკუ დახვეული ეს ისინი ეს ქვები და ჩავიდი თუ არა ვინ დახვდა ვიღაც უფროსები თითოეულ დახვდნენ და აქ სამარკაფო მანქანას მიყავდა ჩვენებს სუბუკი და ჩაისვეს ისინი და დაათვალიერეს ხო ქალაქი გარშემო. ნუ ნანგრები და ერთი ადგილას ნახეთ ძალიან საინტერესო ამბავი. სახლია ერთი კარი, ერთი სამი სახლია და როგორ არის ეს აი იგზნობა რომ ეს მრავალსართულიანი სახლი იყო და ზედა სართულები ჩანს. ერთი სართული, მეორე სამი სართული, მესამე ზღაც ორი სართული და ახლა რა მოხდაო? ეკითხებიან და რა და ეს აი მიწაში ჩაიშო სახლები. ჩაიმალო თავის ხალხიანა, თავის ებიანა ეს სახლები მიწაში 7-8 სართული ჩაიშალა, 9 სართულიანი სახლები ყო და ჩაიშალა მიწაში ესე. ხო და
Машин и китхас. Рамизе зико, ратовико, эсетра, рамохтавода. Ако байко, чаобад гадайцево. Чаобад ро гадайцево. Амуашрес? Амуашрес, да. Ико гадаткуйте то, айсет мшене влома сам, эсет цакля вашене то. Да, раткомо, да, мэр, уткас, эсэр, накар ядгили, накар митсо ядгили, да, гаршеле бод, асетим шен влоба, да, эсерти шестома, киде меори шестома, эсэгли, гарда мисару, тупис, а эсэт рагасеби да угроэс, да, муаксен эсэхла, да, дахмарэба цаскмау, да, уткас, маграм, раставаре, разэс ми да лабараги, ай чуэни шасла, да, цотаханши, муадгас ми такс, картуэль ахалгаздубис, занадит делегация. Ука ик, тпилиши, გამოაცხადეს მობილიზაცია კი არა, ვისაც სურვილი ჰქონდა ახალგაზრდობას, ესე იგი, გამო ლექციებიდან გამოვიდნენ. ავტობუსები გააცხადეს და რამდენიც იყო და წამოვიდნენ ეს პირველი დელეგაცია, სულ მალე მოვიდა ესე იგი სპიტაკში. გადმოსვიდნენ ბიჭები, ნუ კასკები ეხურათ, ეგ იყო ერთადერთი, ხო და შეესიენ ამ ნანგრევს და როგორც ესე იგი, აი როგორ გითხრა ესე იგი, ჭანჭველებით ასე დაესიენ ამას და წავიდა მაგარი ამბავი და გათავს სამ მოკლედ რა სამ პირველ დღესვე აი ამ ბიჭებმა რაც იმუშავე საღამოდე 70 ადამიანი ცოცხალი ამოიყვანეს ნანგრევიდან 70 აი ბიჭებმა ქართულმა ბიჭებმა მათ შორის იყო ის რა თქმა უნდა სამედიცინო ინსტიტუტში დონდები იყო სპიტაკშიც და ლენინგრადშიც იყო აა თეთრი ხალათები იყვნენ გოგოები ამბავი და რა იყო ეცეთ რაღაც საოცარი სურათ იყო და 70 ის აღმოაჩინეს პირველსავე დღეს, აი პირველსავე წუთებზე. არავით არის არაფერი საშუალება არ იგზრობოდა არც თვითონ სომხეთში, ესე იგი რა თქმა უნდა, მოსახლეობაც ალბათ უკვე დეგრა. სად იყო მე შოქში იყო ხალხი და მოსახლეობაც არ ჩანდა, ისეთი საშინელობა იყო და 70 კაცი ცოცხალი მოიყვანეს. ხო და შემდეგ ეს პირველი ნაკადი საღამოს გაუშვეს. გაუშვეს და მეორე ნაკადი მეორე დღეს დილით ახალი ნაკადი ჩამოვიდა უფრო კანკარ შეიარაღებული, ამბულატორია, სატრაფო დახმარების მანქანები, ამბავი და ბატონი ჯუმბერ პარტიაშვილი. თვითონ მისი პერსონა მოყვება ამ დელეგაციას და უფრო მეტად გაიშალა ეს საძიებრო სამუშაოები და გზელდება ეს ცოცხალ ხალხის გადარჩენა და ამ ახალგაზრდებმა 150 კილოგრამი ძვირფასეულობა მოიღეს ნანგრევებიდან და ჩააბარეს პატიოსნად. პატიოსნად მერია ჩააბარეს. აი ასეთი ის თანადგომა იყო. თანადგომა იყო და ენთუზიაზმი იყო და აი როგორც ჩვენი მეფეები როგორც კი გაუჭერდებოდა სომხეთს ინტუში მოდიოდნენ შეერაღებულები და რამდენი გადაურჩენიათ სომხეთი ტრაგედიისგან და ასეთი ამბავი იყო და აი ზუსტად ასეთი განცდა იყო. ხო და შესანიშნავი რა თქმა უნდა სანახავი იყო. ეხლა რაზე გადმოდივარ? გადმოდივარ ეხლა რომ მოხდა ჩვენთან ტრაგედია. ხო და აი ეს რომ მახსოვს ეს სურათი რომ მახსოვს არაჩვეულებრივი ლამაზი სურათი რომ მახსოვს. არ გამკვირვებია ახლა თვითონ აი ქართველი ბიჭები საქართველოში მეტუმეტეს აფხარაგები ყავთ, მეგობრები ყავთ, ნაცაები რაღაც ამდაგარი აი ხო და რომ არიან რეზვა მაშკოელმა თქვა მაინცრებლი წამომივიდა, აი მაინცრებლი წამომივიდა რა თქმა უნდა. რატომ იცით? ჩვენ ცოტათი ჩვენ ესე იგი უკმაყოფილო ვართ ჩვენი დღევანდელი ახალგაზრდების ამ ეროვნულობის თვალსაზრისით რაღაცამ დაგვარი და დრო დავინახე მართალი გითხათ ეს სურათი ცერმლი წამომივიდა. ესე იგი გაიღვიძებს, იღვიძებს ქართველი ხალხი. საჭირო შენარჩუნებულია. საჭირო მომენტში. სული არის შენარჩუნებული. საჭირო მომენტში ესე იგი ქართველი ხალხი თავის ასიტყვის ხდა არათუ ძალიან ტოლერანტული ხალხი ვართ ეთყობა ტერიტორიის მაძილზე და იმის შედეგიც არის ალბათ რომ ჩვენთან ყველა გაჭირებული ხალხი მოისწრაფო და აი მთელი სოფლის მასშტაბით ებრაელები და სომხები და ვინ არა რომ აქრო სახლებოდნენ მე რომ ასეთი დახმარების ის ვიცოდით ალბათ და ეს პირველი და ბატონ თემურ, ალბათ მაინც ყველაზე მთავარი დიახ. ეხლა აიყო, იცით, რა დამამახსოვრდა მოკლედ უთხრით. ჩვენი ავტობუსები რომ მიდიოდნენ სომხურ დასახლებულ რაიონებში, ეს ხალხი იდგა, ტერეფანი იყო გაკეთებული და ტაში და გრიალი უკრავდნენ ქართულ ავტობუსებს ესე და იქ რაც ნახე, ამას აღარ მოყვები, მე რა ჩვენ სოფლებშიც ვიყავი, ის საშინელება იყო, მაგრამ ეხლა იმ ღამეს, როდესაც თბილისში ეს ამბავი იყო, სამწუხაროდ იმ ღამეს მე ვერ გავიგე და თბილის 8 საათზე გვირეკავს ნათესავი სამეგრელოდან.
კაცო, შენი შვილი შვილიო, დავინახე თუ იქო წყალში ჩამდგარიო და რა ხდებაო. თურმე ჩემი სიძე სამი შვილის мама ლევა რუხაია წაიყვანა 16 წლის ბიჭი და გავარდა იმ წუთში საშველად. ესე იგი, დატო ოჯახი და წავიდნენ. ეს რა ვიცი, და დაშლით როგორ დაუშლიდი პირიქით, მაგრამ კიდე кай არ გავიგეთ, იმიტომ რომ წასული შეიძლება ვერ წავსულიყავდა. რა თქმა უნდა, დიდი ნერვიულობა იყო, მაგრამ დიდაც საამაყო ჩემთვის, რომ ეს გააკეთა ჩემი ოჯახის წევრებმა და მე ერთი სამი დღე პატარა ბიჭი შვილიშვილი დადიოდა და იქი იყო. ასე რომ ეს დიდი უბედურება, რა თქმა უნდა, განახა იმან, რომ ქართველებს მობილიზება შეუძლიათ. საერთოდ მე რა მინდა ვთქვა, რადგან ჩვენ თბილისზე ვსაუბრობთ, როდესაც იზრდება ახალგაზრდა, იმის მომავალი ბევრად არის დამოკიდებული, აი ვინ არის მის გარშემო და რა ხდება. ეხლა თბილისში მართლა სულ ისე ევარდით კი არ იყო ყველაფერი. ადრე განსაკუთრებით, აი დედაჩემი 22-იანი იყო, 22 წელს დაბადებული. დაჭერები იყო, მთელი ისეთი რაღაცა და დედაჩემს რო ვეკითხებოდით, არ უბებიასგან განსხვავებით, არ უყვარდა იმას პოლიტიკაზე საუბარი. თუმცა კი იცოდა ის რაც იყო მაშინ. დედა, რატო არ გიყვარს მეთქი და აიო შენ რომ გენახაო, რომ ჩემ გარშემო, ჩემი მეგობრების ოჯახებიდან, მეზობლებიდან ყოველ საღამო დასაჭერად გაყავდა და დასაყრეთად ადამიანიო, ამ შეკითხვას არ დამისვავდიო. იყო რა თქმა უნდა სიბოროტე. შემდგომში ეს ჩემ მახსოვრობაში უკვე ნაკლებად იყო, მაგრამ იყო არასასი, აი მაგალითად მე ძალიან ცუდად მახსოვრობ შემოკოდე, მეზობლები რო დაიწყებდნენ ჩხუბს სხვადასხვა ეროვნების და იყო ყაყანი და საშინელი ის იყო, მაგრამ ამას ყველაფერს სიკეთე ანეიტრალებდა. აი დაჭერასე, ვახუშტი კოტეტიშვილის შობლები დაიჭერეს და გადაასახლეს. დარჩა 3 წლის და 9 წლის და ის დაზდიდა. სიბოროტე იყო, ხო დიდი, მაგრამ ეხლა ისინი როგორ გაიზრდებოდნენ, თუ ვიღაცა რაღაც სიკეთეს არ უკეთებდა რა. ესე იგი ის სიკეთე გარკვეულად აჭარბებდა სიბოროტეს. თუ როგორი სასახელოები გაიზრდა. აბა, აჭარბებდა და ძალიან ბევრი ეს რეპრესირებული, რომელსაც ძალიან უჭირდათ და არაჩვეულებრივები გაიზარდნენ ჯამთელებს. იმ პერიოდში თითქოს არაფერი მოკლებიათ, როგორ ეს იყო კეთილი ადამიანების ნება, რომლებიც ფარულად, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა დახმარება ესეთი ადამიანის გვერდით ედგენ ესეთ ხალხს. და იცით რა არის, აი ოჯახები ინახავდა ძველ ტრადიციებს. ოჯახები ინახავდა, აი მე ერთი შევილია გიხრათ ბატონო კოტე ჩემ გვერდით თაცმინდაზე ნადირაძეების ოჯახი ცხოვრობდა, რომელიც იგივე ჩემი ოჯახი იყო და ბატონი გოგი ოჯახის უფროსი იყო ესეთი პოდპოლკოვნიკი საკმაოდ ჩინის კონე შინაგან საქმეთა მილიციაში, მაგრამ ეს იყო უწესიერესი ადამიანი, არაჩვეულებრივი იურისტი და აი მისი ძირითადი საქმე იყო საბუთების შედგენა, წერა, მაგრამ თუმცა მაღალი ჩინი ჰქონდა მაშინ. ეხლა იმის შვილი და მე პატარები ვართ, 5-6 წლის თუ 7 წლის და თამაშობთ ერთად და ღმერთი არის თუ არა ჩამოვარდა ლაპარაკი. მე ხლა ისე ვიყავი გაზრდილი, რომ ბებია ჩემისგან, რომ არი მეთქი, რას ლაპარაკობთ, როგორ არ არის ღმერთი? არ არისო? არის, არ არის. წამო мама ჩემს გითხოთო. ეხლა ვიფიქრე, მამამისთან რომ მივალთ გოგიძია, ესეთი ისა თანამდებობის პირი უკვე ვიცოდი. პოლიცია პოდკო. რა თქმა უნდა, იტყვის რომ არ არის და წადით აქიდან, მეორეთ ეგ აღარა თქვა. ხო და უკვე იმ განწყობის წავედით. მივედით, იჯდა სიაგოგი არაჩვეულებრივი ხასიათის კაცი იყო. მივიდა და ეს ეკითხება: "მამა, ღმერთი არის?" "ნადა ვერ ის ბოგა, ზოგჯერ უსულათი წოდა ხოლმე." და ამან შეხედა ესე, ჩაისვა კალთაში და როგორც იმ სიტყვებით ვიტყვირა რუსულა. "მამალას ეძახოდა. ნადა მამალა ვერ ის ბოგაო." გამიგეთ, ესე იგი შთააგონა ამ შვილს, რომ რაღაც განგება არის, შენ გაკონტროლებს და ჭკვიანად იყავი. ეს ამბავი სადრო გამწყდარიყო. ეს რო გაეგო ვინმე, სიცით იმ პერიოდში შეიძლება უკვე დაჭერა ამასი არისო, მაგრამ სამსახურიდან ამდვილად შეელოდ გაეგდოთ ისა. მაგრამ ისინი ინახავდნენ ამ ტრადიციას. გინდათ კვერცხი შეღება იყო, რაც ეს ოჯახებში გარკვეულად ინახებოდა და სიბოროტე სამი საგძალვა, სიკეთე, ფარავდი. აი მობილური ცმენელია, ბოდიშ შემოიყვანო და ამიტომ თბილისი საინტერესოა. დიახ, მობილური შემოიყვანო. მოგესალმები, ძალიან მოკლე თუ შეიძლება. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმები. მოგესალმები. ბატონო ვერა. დიახ. მოგესალმები თქვენს თომებს. დიახ. ეხლა მე უსმენი მაგ ბერგობარს, პეტრიარქეს. დიახ. როგორ ნაცო, დღევანდელი ცხოვრება, ცხოვრება არის, არ და არის ახალგაზრდებისა. დღევანდელი წახდენილი ახალგაზრდობა, წახდენილი
ისა საპირწეს ყველა წელი გააჩანაგეს ყოველ სოციალობაში იყო კანონი კანონი იყო დაახლოებით სტადი წელი სტადი დახვედა ღირშიზე მინუსი დღეს 80% მინუსია და ყოველ სოციალობაში 80% მინუსი იყო და 80 პლუსი იყო როგორ გეკაცებათ ბატონებო ეხლა ასახებინე ვის ასახვეტი იყო დახვედილიყო ეხლა რა უკვე შეშე დღეს ეხლა ამ გზის თავება სახელმწიფო აღდგება არ აღენდება სახელმწიფო არ აღენდება თქვენია მე რა შენ ხარ კარგი სიმართლის სიმართლის ისა მკაცრიდან დღეს ამ გზის სახელმწიფო იღუპება საქართველო დიდი მადლობა, დიდი მადლობა. თუმცა ასეთი განწყობი თუ იქნები ძალიან თხოთ. 80% ჩვენი ახალგაზრდობის არის. კი ბატონო. მე მინდა ჩავერთ თქვენს ლაბორატორიაში ამ პასუხზე ორი სიტყვით თუ გავწერთ. მადლობას არისთვის. კარგს ხმელს კარგი გამგონე უნდა ბატონ თემოს არ უთქვამს არაფერი. იმას რომ დღეს კაგია. მე წეღ დასაწყისში ვთქვი ჩვენ არ გვინდა დღევანდელი ჩვენი გამოსვლა იყოს რიგითი როცა არის ხოლმე მხოლოდ კრიტიკა და ლანძღვაგინება. გვინდა გავიხსენოთ რაღაც რაც იყო დადებითი. რაც იყო ასულიცუფებდა ამ ქალაქში და მე გავაგრძელებ არ მინდა ახლა ძალიან გავაგრძელებ ამ თემას ამ პასუხზე ბატონ თემას ნათქვამს ამ ნადირაძეების ოჯახს შესანიშნავი შთამომავლობა ყავს დღეს და ისინი ღირსეულად აგრძელებენ თბილისის ტრადიციას სხვა შორის უმცროსი შვილიშვილი ბატონი გიორგისი სხვა შორის გერმანიაშია მთავარი ექიმი ერთ-ერთ კლინიკაში გიორგი ნადირაძე შესანიშნავი ქართველი შესანიშნავი მეუღლე ყავს წულუკიძის კეთი წულუკიძე არაჩო ოჯახი აქვს ქართულაზიან შვილებს იქაც მე ვიყავი ახლა ხან მქონდა ბედნიერება და შემიძლია ვთქვა რომ ეს სული გძილდება გერმანიაშიც ერთი რა მინდა თქვა რომ ცოტა მართლა გადმოვიდეთ ხო აქეთ გადმოვიდეთ მინდა შედარება მაშინდელი ახლა მე ერთი რა მინდა თქვა რა რო არ გამოვიდეს რაღაც ახლა თბილისზე გულაპარაკოთ მაგრამ მე მინდა ახლა ვთქვა არავის ეგონოსო სოფელი ნაკლებად გიყვარს და ხაზგას მინდა ვთქვა ეს არის ჩვენი აზი სამივეში და ყველასი ვიჩემს ისული არსებობს თბილისში ცხოვრობს საქართველოს ხერხემალი არის სოფელი. თუ სოფელს არ ეშველება, ჩვენი საშველი არ იქნება, მაგრამ ეს სხვა თემაა, ალბათ ახლა არ მინდა მასზე ვილაპარაკო. მე მინდა თბილისური ცხოვრების ხო ერთი მაგალითი მოვიყვანო. ყველას მოიხსენება და იცნობს ყველა ომარ მხეიძეს შესანიშნავ მოციქავეს და მინდა ასეთი მაგალითი მოვიყვანო თბილისური ცხოვრებიდან. როცა ჩამოვიდა იგი სოფლიდან ჩამოვიდა თბილისში და ცხოვრობდა ერთ იტალიურ ეზოში ასე ვთქვა, როგორც აი და ქურთები ცხოვრობდა როგორც ყველა ეზოში, იტალიურ ეზოში, თქმის იყვნენ ჯოლუბებში ქურთები და ომარი ჩამოვიდა, წამოვიდა და აი ასაკი მოუწია ისე წული და მოიყვანა და მოყავს წული, მაგრამ ერთო დახში იყო ამ ეზოში ნაკირევებში ბატონი ომარი და მისგან ვიცი მე ეს ამბავი, მოყოლი ჩემთვის აქვს, მოყოლი და არამარტო ჩემთვის და მოიყვანოს უნდა წული, მაშინ სად იყო რესტორნებში არ ტარდებოდა, არ ხდებოდა ქორწილები შეტანება, იყო ეზოებში და ბინებში, სახლებში და ასე შემდეგ და აი ამ ქურთები რომლებიც ცხოვრობენ პირველ სართულზე, კედლები მოხსნეს თავის ბინას, კედლები გამოიღეს, მაშინ ახლა ეს სახლები არ იყო ისეთი ხით ნაგები სახლები იყო და ამათ ოჯახში ჩატარდა ქორწილი ივან ხეიძისა, გააერთიანებს მთელი ბინა. აი ეს სული ტრიალებდა და ეს სული ტრიალებს ახლა მე მითხარ ახლა ქურთები ვახსენე. ასევე მადლობა უთხრა იმათ, რომ მათ შეინარჩუნეს ეს სული ქართული თბილისური, ბევრია ძალიან ევროპაში დღეს წასული. ჩვენ ვიყავით მე და ბატონი ომარი საფრანგეთში ვიზიტით. ვიზიტით კიდე კარგი მეგობრები ვიყავით სასული ვინც მღერის ქართულ სიმღერას წარმოვაჩენით ვიყავით ბურგუნდიაში. ბევრი ქართველი მოვიდა ჩვენს გამოსვლებზე სხვადასხვა მაგრამ მოდიოდნენ. ხვდებოდნენ რასაკვირველია იმის შემდეგ გამოსვლის შემდეგ და გვეფერებოდნენ მიდიოდნენ. მაგრამ ნელ-ნელა გაჩნდა ჩვენს ირგვლივ 10-მდე ქურთი. ისინი წასული. ერთი თელავიდან იყო სხვადასხვა. მე ვერ აგიწერთ მათ დამოკიდებულებს. არ მოგცილებიან ისინი. მთელი ამ ხნის განმავლობაში ქალაქიდან ქალაქში დაქვებოდნენ. პარიზში ჩავედით, ბოლოს იქ კონცერტი არ ქონდა, მაგრამ მოდიოდით, იქ მათი დები მოვიდნენ. ჩვენთან და გვითხრეს, თქვენ არ იცით რა ხალხი ხართ. გვენატრება თბილის. მე აი ეს დამოკიდებულება მათი ჩვენს იმათ არ შემილი არ აღნიშნო და არასოდეს ეს ქურთებიდან არ ქონია თბილის პრობლემა არ გაჩენია. თბილისში ჩამოვედი. ერთას ვიღაცა ეკავს, გავაღე კარები და ორი კაცი და შემი ხნის დაახლოებით ქურთი. ჩვენო მიკითხეს მე ოტე მიკამ ოთხე მე ვარ. აი იქიდან დაგვირეკეს საფრანგეთიდან ესეთი კაცი ცხოვრობს თაცმინაზე და მიდით იმ კაცს მოეფერეთო. აი ამაზე დიდი სიხარული ჩემთვის რა უნდა ყოფილიყო რომ წასულ ხალ საქავრობა ახსოვს. ეს ხო არაფერიდან არ ჩნდება. მე ატომ მომყავს ეს მაგრამ ესეთი ურთიერთობები იყო. მე ქურთები ვახსენე მაგრამ აი ნებისმიერ ეროვნების ხალხი. აი ნებისმიერ მით უმეტეს ზურგის ხალხი ხო მე იქ ცხოვრობდა ჩემს ირგვლივ სულ
ჩვენი მეგობრო ბავშვობა ეს ადამიანები არ შეიძლება რომ ეს არ აღინიშნოს არ ითქვას ამ ეს არის ასაღორძნებელი და ისე წამოსაწევი დღეს სამწუხაროდ რა ხდება ჩაკეტილია ყველა თავის ბინაში მესმის ეს მოიტანა ცხოვრება მოიტანა იმან რომ სხვა ეხლა ბინებია უფრო იზოლირებული და ასე შემდეგ მაგრამ არ იტალიური სახლები კიდევ მაგრამ არ შემილია ერთმანეთზე ახლა გულისტკივი სიხარულითაც და გულისტკივილითაც მიხარია ესაც ჩემს ქუჩაზე ბავშვები ჟრემულია მithkoms მე და სამწუხაროდ ძალიან ცოტანი დარბიან და ხმაურობენ ჩემს მე მახსოვს ჩემს ბავშვებში იმდენი ვიყავით გვიშლიდნენ ხოლმე მეზობლები ამბურს აგვარტვნენ ხარაღაც მაგრამ ეხლა მიხარია და ყველას უხარია იმიტომ რომ 4-5 ბავშვი დაჟი დანარჩენი სახშია ჩაკეტილი მესმის კომპიუტერია სხვა თამაშებია მაგრამ აღარაფერი თბილისური თამაში გრძელი ვერი გვალი ვერი ორი დროშა ლახტი არაფერი არ არის აუცილებელია როგორ შეიძლება თბილისის ქუჩაში ბიჭმა ბურთი არ ითამაშოს მე რა გვიკვირს რატო არ არის ქართული ფეხბურთი იმდენზე როგორ ის იყო არც იქნება იმიტომ რომ დღეს რო ბავშვმა თბილისში ბურთი ითამაშოს ფეხბურთი ითამაშოს ფული უნდა გადაიხადოს ახან ამ თემაში შევიხე ეხლა ბატონმა დარეკა იმდენს საგინებელი ყველაფერი ასაკურველი იყო დღესაც არის ცუდი და ყოველთვის იქნება ცუდი მაგრამ როგორ შეიძლება არ გავიხსენოთ რომ ყველა ბავშველო სპორტზე ევლო ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე ყველა ბავშველო მუსიკა ესწავლა ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე გარდა ფორტეპიანოს იქაც სიმბოლური გადასახადი თუმცა ახლა მუსიკალური სკოლები დახურული სკოლებში არ არსებობს სპორტი დამატები და ასეთ განათლების მთავარი სისტემა რაცაა მადრიდის ავჭავაძის ქუჩაზე ოპერის პირდაპირ სამი მუსიკალური სკოლა იყო აღარც ერთი აღარ არის მეორე მუსიკალური ნიჭიერთა აზლედი აღარ არსებობს მესამე მუსიკალური აღარ არსებობს მისაგვიძე საცხოვრებელი სახლი ააშენა ერთმა პარლამენტარმა და ის სახლი ახლა შეიძლება ეწყინოს კიდევ ასულაბარაკო მაგრამ როგორ შეიძლება ის რა სულიერებას ემსახურება და ისაც ფიზიკურ რაღაცას ემსახურება ხალხი ახალგაზრდობისას ის აღარ იყოს ქალაქში იმიტომაც არის შედეგი არაფერში არ აქვს გარდა ძიუდოში რაც ისე ისის თუ არ დავეხმარებით ის არ არის მაგრამ ძიუდოს არ აქვს სავარჯიშო ხო ეს სხვა თემა მე რა მინდა ვთქვა მე მინდა ვთქვა და მიმართო ყველას ძალიან გთხოვთ როგორმე მოახერხოთ მას სპორტი და მუსიკა ქართულ ახალგაზრდა მიიღოს ისწავლოს იმიტომ რომ სულიერებისთვის აუცილებელია მუსიკა ხელოვნება საერთოდ არ შემიძლია კულტურის სამინისტროს არ შევიხო კულტურის სამინისტროს მაშინ ქონდა თუ ქონდა ასე უამრავი ორგანიზაციები ფილარმონია კულტურის სახლები თეატრები არ ვიცი რომელი დღეს რა თქმა დასახმია ასეთ რომ ამ საქმეში ვერ მოვულიათ მე არ მინდა შევიხო და ბევრი ვილაპარაკო მინდა ისევ დავუთმო მაგრამ მე გადმოვიდე მინდა სადაც ავიხო ის რაც იყო იმის დაკარგვა არ შეიძლება ტანმარჯიზე დავდიოდი ახალგაზრდობაში სპორტის სკოლა იყო ვერაზე შესაძლებელი სპორტული სკოლა იყო ჩვენ ტრადიცია ქონდა ტანმარჯიზის ბატონო თემო გავსო ჯორჯაძე მაკალათია კაჭახიძე ფიდონიშვილი მე წარმატებული იყო სხვადასხვა პროფესიები კვანტალიანი რომელი ერთი თქვა ის სპორტის დანმარის სკოლა ასე ვთქვა გაყიდეს და საწყობია სპორტის სკოლა აღარ არის დანმარი ფრენბურთი საბჭოთა კავშირის ნაკრებში იყო შესაძლებელი ფრენბურთელები იყვნენ აჭარავა ბუინოვი რა ვიცი ღონღაძე ნოლია ფრენბურთი ეს უნდა აღდგეს ბატონო კოტე აქვე მე ზუსტად თქვენ სწორად თქვი და მე მინდა ზუსტად ბატონო მარს გითხოვ ამაზე იმიტომ რომ მაინც ახლა 40 წლიანი გამოსტელება ტელევიზიაში თან რა მინდა თქვა თქვენ ახსენეთ რომ აი სოფელს და ძალიან კარგია რომ მართლა ესე შევეხეთ და თქვენ წარმოგიდგენთ თბილისში ეს პრობლემა ხა სოფელში მცხოვრები ადამიანები ახალგაზრდა ისმის რომ თბილისში ეს პრობლემა სოფელში საერთოდ რა პრობლემა რომელს სკოლას რომელ დამატებით იმაზეა წასვლა რო იცლება სოფელი და ზუსტად ამის გამო იცლება და მე მახსოვს რომ ადრე ზუსტად სოფლებში სოფელში ჩავდიო და ასე იქ ფეგმურს თამაშობდით იმ პატარა დარბაზებში იმ სკოლებში და ხა წარმოიდგინეთ როცა თბილისში ეს პრობლემა მე მინდა ბატონ ომარს ვკითხო რომ აი ამას თუნდაც როგორც ჟურნალისტური გამოსტელებიდან გამომდინარე თუნდაც ის რომ დღეს სკოლა ამ ყველაფერზე ლაპარაკი არ მიდის. აი თქვენ ყოფილი ხარ ბატონო რომ ამაზე მიდისაუბარი. ხანდახან ისეთ თემაზე გავგიჟდებით ხოლმე. ისეთ თემაზე ამოვარდებით. შარვლიდან ხოლმე რომ აი ყვირივად ვის სად ბოდიში და ვინ რა სად მიიკერა და თამარ რეალურზე რატო არ უბრაზდებით იმაზე რომ ქვეყანა ეს ამას ვკარგავ რომ განათლების სისტემა არ ვარგა. მოდი ვაღიაროთ განათლება ძალიან დაბალ დონეზეა. ამაზე არ უბრაზდებით და ბატონო მარ თქვენ მინდა თქვა ასე იყო თქვენ მოგწონთ რომ მედია ამაზე არ საუბრობს, იმაზე არ საუბრობს ასეთ საჭიროა და ხანდახან ხშირად მე შევთავაზოთ თქვენ არაფერს შემკორულ რომ არ საუბრობთ რეალურ ღირებულზე მობილური ძარი მივიღოთ ძალიან ბევრი მაყურებელი ერეკავს და მეჩხუბებიან შემოგვიშვი მოგესალმები და გისმენთ გამარჯობათ ბატონებო მე რა ძალიან ყახავს ის პატისცემთ რატო რეკავ ახლა ტელეფონის ნომერი დავტოვე ჩემი ორშაბათს რომ თქვენთვის გადმოეცათ
Dacă îi zule boli găsiți pe dăpire terși gîtrat, eclat dator mobiluri treca argame tisos mașinia. Da, încă șemă mehnia, nu? Jali, am tot jali am înde, să te boroto să cumetând dacă și de bici găgeți au prost. Iba tonu, da, dator dăgire că tu am șemă. Argamia, eclat, cu taișii, coila, ucirat, mobiluri, sani, scădă, scădă, se mișto, pire că avem magra, vergi că și de bici anda. Jali, am tot eclat, ucari, operator, da, interos, da, încă șemă mehnia, nu? Iba tonu, didi mă lup. Batonu, alo. I batonu, Gavi, ghi batonu, auzeba, tu șemez reba, dagire. Operatorii, me dau reca, rom, orice, bidgați, mă zdagire, caut. Da, Gavi, mă se. Batonu, mă, ai smida, martlat cuat, ai ghitom, ta vida bolom de trus. Și rom, ragat, naclia, cultura, se ghi. Helonebas, tundat, sorry, mi martuleba, da, garantelebas, cum, ragaz, mi-aș putea. Și tu s-a câte ben, garantelebis, ministri, da, da, ta se se guac, organizația guac, la permagram, ragaz, o vera e, cu ei, ca se se colte sare, pretenzie, vi, cu ei, cam o să vii, da, trebuie să trinda, al mismei din are obi zdros. E tot ca, ver, ver, ce mușam, da, e ti, i se ti, tkradi, poziția rom, e scola peri, Romii excesca, uradgaba, la pers, da, pe rolul și garanteba să-i mdune de ro, am azi iar cu zlobarage. Mert, et magalit mi-a moi cu anul, i se uce mi, mi-a operire holme, realuri mă ulu nebit, rat, gadam, ta, risim un națile, vihaui, an, risim, mă spenat, mă mizia. Ai magalitat, eti perioade, dar de boda, care joba. Sagare joșii, Arhe Gaiopanes, Utrul Adgilie, da, Arhe Gaiopanes, Ali Gaiopanes, Calvadon, Media, Media Mezrușulis, inițiativa de Dahmar, Media Gaiopanes, Media Gaiopanes, Garajobis, Hovelcels, Garajoba, Imarteboda. Hoda, mi-am avut da, gata să mă bicicli, mamuli cemi. Da, mi-am avut da, sad ca să se tem, mamuli, da, și rat, uprometat, uprofesionat, mi-am avut avea, mi-am avut milenii televizii, da. Hoda, e tkalat, ce-a vedit? Ai smat, didi, lomat, halhia, da, se vor nad gahlat, da, sada s-a zeim, mi-am avut da, concert în Tiliana Cetani și avut galaper, da, saga mă sucă, da, gleba, da, mă uit cu țuli, da. Patare purmalize dacșoas. Da mi-e că te-s purmalize, ce nu ar jurnalite bi rogori, cit. Erti is aris makana, romelic se segi. Grupi aris shekrebili jurnalistebi, televizii, radiosi, operatorebi, qualaperi da dakhlovit 10 ma katsma moiqare tavi. Khodam, am grupis khelmtvelnot me var ase Danișului, care sunt cam doar nu bismir, televizii sunt cam doar nu bismir. Hala! Da, uite, ai spus, mami, romitis, ce am zis, zgolit zis, suprastar, bune, bune, da, e sit, suan, smagram, ic, magda, zet, gasă, limona te bita, e sit, limona te bota, limona, gasă, am zgolit. Hala! Suan, sama, dar, bun, rămoci, da, am uite, te gidan, Erti moment iar gamoviaret aeroportul gamoviaret aeroportul da cine mancana mites soane peris mancana mites moscuci da e ce ni mancana da e ta ca ucnitan am mancanas da e ta ca mancanas e ce mancana nelula nelula trilie o da o da gata orda am tril ce e ce mancana Gata vorba da, harica, gauce, dite, ca la comandă, da, mi-e vesit, am băut, da, gata vorba, da, m-am candidat, sam hedroievi. Sam hedroievi, sam sa core halki, da, ca ce ave, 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 Acționabilul cu ochiul tău, însă, da, gama mizaha, popcazăm gama mizaha, da, mitra, aba mă era mohta. O, că vese se met, da, me, sulă, da, alt armă met, gina met, kiro, ai scați, som, da, limuna, da, turme, cu inu som, da, se gita, da, datra, datra, da, le datra, da, e mișe, de gico, e sambavi, da, e se met, da, boglete, hlomar,
ძოლხომ რა თქმა უნდა აქ აღარ იმუშავებს, მაგრამ შენც უნდა გაგათავისუფლო სამსახურიდან. მეოთხარი როგორ გაგდროთ? ბატონო, როგორც ესე იგი ჯგუფის ხელმძღვანელი ვიყავ, ხო და უნდა გაგათავისუფლო მეცხრე და მეოთხარი ბატონო და არავითარი ის არ მაქვს პროტესტი არ მაქვს და კი ბატონო მეცკი და ეხა რა არის? აი იმით ვერ ეს მაინც გახმიანდა ეს საქმე. შევარდნაძემდე მაინც მივიდა და როდესაც იქიდან შევარდნაძემ იკითხა რა შეა საქმე, როგორ მოხდა და უკვე მიღებული ჰქონდა ზომები ფოფხაძეს იმით რო სანქციები გაათავისუფლა მძღოლი და მეც ასე გამათავისუფლა მიუხედავად იმისა, უშუალო ის არ ვიყავი ახლა ამეთე. რაზე მინდა ახლა ხან რა მოხდა ეს ამბავი? აი იმის მასთან ჩვენი ზოოპარკის დირექტორთან დაკავშირებით როგორ კაც აჟიოტაჟი იყო ისეთი. ჯერ უცფათ, ესე ვთქვი, ქართველებმა ესე ვიცით, ჯერ უცფათ ის კაცი დადანაშაულდა ყველაფერში, ესე აბსოლუტურად ეს დირექტორი რო იმან ესე ასეთი რაღაცა ვერ მოუვარა ზოოპარკს და აი ესეთი მის ბრალი ეს ყველაფერი და რატო ზომები არ მიიღო. ხო და მერე როდესაც თან წავიდა, მერე პირკით გამოვიდა ახლა დაცვა და უწეს. მე ვფიქრობ, ყველაფერი ჯობია, როცა ამას უნდა დაფიქრება უნდა, რაღაცა გამოძიება უნდა ასეთ საქმეებს, ყველაფერი ამბავდა და გაერკვეს უნდა რა როდის არ და ყველაფერი. ბატონ, ისა, ბატონ თემურას მიდა უთხრა რომ არ ვიცი, აი თქვენ მიდმეტეს ჩვენ თქონდა ადრე საუბარი სამედიცინო სფეროში და ახალგაზრდა თაობა, რომლებსაც აი არ ვიცი, ვინმე აი და თქვენ ახსენეთ მაგალითად და ბატონო კოტე თქვა რომ აი ამ ადამიანის შვილიშვილი გერმანიაში დღეს წარმატებული ექიმი. ეს წარმატება რატომ აქ თუ ფასდება? რამდენი უნიჭერეს თაობა თქვენ იცით და რეებს არაკეთებდა. როგორია თქვენი და თქვენ რა სიტყვით, თქვენი გულისტკივილი ამასთან დაკავშირებით? იცით, ისეთ პერიოდში მოხდა აქ არც კლინიკები იყო არაფერი და დაამთავრა თუ არა. იმავე წუთში წავიდა, იმიტომ რომ აქ ვერ მოძებნიდა ის თავის საფუძველს. წავიდა და იქ ერთ წელიწადში უკვე ქირურგიაში დაიწყო მუშაობა. მართალია, ბოდიშ ჩაგიჭლებით. გეთანხმებით მაგაში, მაგრამ დღეს გერმანიაში მე ვიცი ეს დაახლოებით 3500 ქართველი მედიკოსი ახალგაზრდა. შეერთებულ შტატებში ჩვენ მაშინ ვისაუბრეთ. რამდენი შეიძლება თქვათ, აი ეს ამის არ გამოყენება შეიძლება. 60 კაცი თუ რაღაც ჩვენ უნივერსიტეტ დამთავრებული შტატებშია და წამყვან თანამდებობებზე. კი ბატონო, მე ახლა და ჯერჯერობით არის კიდე ბევრი ისეთი რაღაცა ჩვენთან, რომ კარგი თაობები იზრდება. აი სამწუხაროდ ახლა ჩვენ გამოგვაკლდა ჩვენი დეპარტამენტის ხელმძღვანელი კათედრის გამგე ბაქტან ტიფიანი, რომელსაც აი 40 წელი ჰქონდა გატარებული ჩვენთან და აქედან ერთი 20 წელი კათედრის გამგე იყო და მისი წინა აი მე მაინც რა მინდა ვთქვა, იცით? აი წინა თაობის სიკეთეს და მაგალითს დიდი მნიშვნელობა აქვს. ახალგაზრდობას რაც მეტი ყავს ადამიანი რომელიც უყარსაც თუ შეიძლება ერთ რამეს მოგიგებდეს. რეზო ჩხეიძე, ბატონი რეზო, მოყვა ესეთ რაღაცას ერთ ზუფრაზე, რომ ერთ-ერთი ქართველი ცნობილი მწერალი შვილი რა, ეს ისევ სამედიცინო თემა, ლეიკოზით გახდა ალბათ 12 წლის ბავშვი თუ 11 და არაფერი არ შველოდა და ესეთი საცოდაობა იყო, თვითონ ბერიასაც კი მოუტანია პრეპარატი რაღაც. მაგრამ ნუ არაფერი და მეરે უთხრეს ექიმემა რომ ნუ სამწუხაროდო ვერაფერს ვერ ვაკეთებდო რამდენიმე ხანში, აღარ იქნება ეს ბავშვიო. და რაც უნდა შეუსრულეთო რა, ესეთი რა თქმა უნდა გარკვეული ჩარჩოს ბარგლებში ახლა ყველა. და უკითხიათ აბაშვილო რა გინდანო ასე ალბათ გარკვეული ტაქტით, ველოსიპედი გინდა, საჭმელი გინდა, ტანსაცმელი გინდა და ამბავს თქვია რომ მამა აი არაფერი არ მინდაო, ერთ რამეს თხოვთო. ერთრამეს ხოთო ბორის პაიჭაძე მომიყვანეთ სახლშიო. წარმოგიდგენიათ? აი როგორი სიყვარული და როგორი ბორისი მივიდოდა დარწმუნებით. კი არა, მივიდა რა თქმა უნდა, არიცნობდა იმ ოჯახს, მაგრამ აბა როგორ არ მივიდოდა? იმიტომ რომ ბორისი გარდა იმისა რომ სპორტსმენი იყო, პიროვნებები იყვნენ ისინი. ესეთი რაღაც. აი იგივე სიყვარული ახლა თქვენ თქვით რომ აი ახლა ნუ იმას პიროვნებას ეწყინა დაჭერები, სამწუხაროდ იყო, მაგრამ სიკეთეც იყო თქო, ხო მე მაგას ვამბობ. ან რაბინები იყო ახლა, კომუნალური ბინები, ხო ჩვენ გვერდით ცხოვრობდა ვაშალომიძეების ოჯახი, კარგი ხალხი ძალიან, მაგრამ ერთი ოთახი დანარჩენი ყველაფერი ერთ 50 მეტრში და იქ იზრდებოდა ენვერ ვაშალომიძე, ესეთი მერე სამხედრო გახდა. მერე იმ ადგილზე გადმოვიდა ქურთების ოჯახი. ერთ დღეს
მოდის ეს სამხედრო, არ ვიცი ახლა უკვე მაიორი თუ რაღაც პატპოლკოვნიკი ენვერ ვაშალომიძე, რომელიც აქ გაიზარდა, აი მარტო ამ ოთხ კედელში და უთქვია, რომ ერთი წუთი დამტოვეთო რა პატრონებისთვის სახლის. ისინი კი გამოვიდნენ, მაგრამ მაინც ჩუმად უყურებდნენ ახლა რა შვება. შემოულია ოთხივე კედელი, კოცნი და კოცნი და კოცნი და კოცნი და ტიროდა და გავიდა, აი როგორ ის სიყვარული იყო თავისი იმ ადგილები, სადაც გაიზარდნენ, კიდე გეტყვით, დალხინება იმდენად არ იყო, შეიძლება გაჭირვება მეტი იყო, მაგრამ სიკეთე იყო დიდი, გამიგეთ. მერე იყვნენ პიროვნებები, აი ჩვენ რომ ამბობთ ახლა ნულოვანი ტოლერანტობა. მთაწმინდაზე ცხოვრობს ესეთი ბიჭიკო ნუცუბიძე, პროფესორი არის იმაში, გპეში. არაჩვეულებრივი პიროვნება, ახალგაზრდობაში ისეთი იყო ცოტა, რომ ცხუბი და ის ეხერხებოდა. გავართ ლაღიძის წინო და გაიარა რაღაც მანქანამ და შეგვაგინაო იქ, რატო გეხართო თუ რაღაც. ამათმაც ეთყობა რაღაც. გამოვარდა იქიდან ორი პიროვნება, აი საოცრად დიდი ტანის და დაუწყეს ამას ცემა. ეს მოუბრუნდა და მაგრად გალახა ის ორივე. აი პატარა მის და წაიყვანეს ეს მილიციაში და იჭერენ. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა დღევანდელი დღე რო იყოს ან წინა ხელისუფლების, ხო? იმას ერთი 4-5 წელი ციხე ექნებოდა და აღარ იქნებოდა ეს პიროვნება. ჩაგვიყვანეს მილიციაშიო კალინინის. ახლა აღარ მახსოვს სამწუხარო, თვითონაც არ ახსოვს. გონი თიკანაძე იყო უფროსიო. შეგვიყვანეს რა იყო? აი ამანო ამ საზღარმაო, ცემაო ეს ორიო. იმ მილიციის უფროსმა შეხედა თურმე რა იყო, როგორ იყო გაარჩია ყველაფერი. ამან როგორ ცემათო, ამან თუ ცემათო ამ ხელები, თქვენ საცემები ყოფილიხართო. და მოეფერა და გამოუშვა, გამიგეთ, მე წინააღმდეგი ვარ. ბოროტებაში ტოლერანტობის გამიგეთ, მაგრამ აი იმ კაცმა სწორად გაანალიზა და ფაქტიურად ეს პროფესორი შეუნახა. ისინი შეიძლება მე დამეგობრდეთ. ბატონო, ერთი ერთმე მაგას გაგახსენოთ, მაშინ ერთნაირად. ეგ როცა ხდებოდა, მაშინ ხმარებაში წარმოუდგენელი იყო იმას დანაეხმარა და იარა. არა, როგორ გეკატრებ. მე მახსოვს პირველიდანა რო იხმარეს, ლადო გოგიაშვილი იყო, ახსოვთ თქვენ ის უდო. ეს ბომბასავით გავადო, რომ კაცი დანით მოკლეს თბილისში. მაშინ ეს ერთმე არ არის, ეხლა გასრა, ეხლა აი ეს არის შესანიშნებელი, რომ არ შეიძლება ერთმანეთს გამეტებას. არა, მე ვამბობ იმილიციის უფროსის ესე იგი აზროვნებას, რომ ის იყო ესე იგი. შეხედა და პატარა ბავშვი იხსნა ფაქტიურად საშინელებისგან. იმისი ცხოვრება დაინგრეოდა და დღეს პროფესორი ერთ-ერთი სამყონი მობილური ყარები მიიღო და შემდეგ ბატონო კოდა ჩვენი დრო ამოიწურა. მოგესალმები და გისმენთ. მოგესალმებით მობილურს. სამწუხაროდ აი გაგუბრაზდა. გისმენთ ბატონო კოდა. ჩვენი გაბარა კიდევ მომდინდა ჩვენი გამოსვლა მართლა სპონტანური ალბათ, მაგრამ ერთი რამე მინდა დავამატო, ახლა ტელევიზიაში ვიყვებით ჩვენ. ამას წინათ რამდენიმე დღის წინ გადაცემა იყო ტელევიზიაში, ერთ-ერთ ტელევიზიაში, ერთი ძალიან ცნობილი სამყონს მიიღო და გადაცემა. და ეკითხება თემა ასეთი იყო, რატომ არის ხალხი აგრესიული ერთმანეთის მიმართ თბილისში? ეს საკითხი. მე მიდოდა მაგ თემაზე. ისი აი და ერთ-ერთმა დასენ უპასუხა, თქვენს გადაცემას ვერცაც უყურე და თავდებავ 15 წუთი ბზაგბზაგებ. ადამიანი რომელიც ნავს ასხამს ურთიერთობას და მისი შოუ გადაცემა მხოლოდ არის დაპირისპირებაზე აგებული. შეიძლება რომ ეკითხებოდეს ვინმეს, ნუ ეწყინება იმას პატივისცემა მის პროფესიონალს, მაგრამ შეიძლება ეკითხებოდეს რატო ხარ თემათან დაპირისპირებული? აჩხუბო ორი ადამიანი და შემდეგ ეკითხებოდი რატო უპირისპირდებით მას? შეიძლება ტელევიზიას უზარმაზარი როლი აქვს. თქვენ გახსოვთ ახლა რატო შევეხი ამ თემას? როგორ უყვარდა ხალხს წამყვანები ქართული ტელევიზია რო შეიქმნა? დაწვილია მიხაძე, ჟანეტა ასლამაზიშვილი, ტივაძე, ნუ რავი, რომელი ერთი ჩამოუთვალო. აი სულში იზმოდა ხალხი. დღეს ქართული ტელევიზიის ბევრს დაнахვა აღარნა შეხარ, იმიტომ რომ ხოლმე ხო დაპირისპირებაზე გადავიდა. ეს უნდა შენაჩუნებულიც და აუცილებლად მინდა ხაზგასმით ვთქვა. ენა ქართული საოცრად დეგრადაციას განიცდის. ისეთი სიტყვების ხმარება ხდება, რომელიც არ შეიძლება იყოს ხმარებაში. მე მინდა თქვენს გთხოვოთ, ბატონ ლეონსაც გთხოვოთ, როგორმე იქნება გაკეთდეს გადაცემების ციკლი ქართულ ენაზე? აღარ შეიძლება ასე მოთმინა მეტყველების, რომელიც ისმის ტელეთეიდან ამისათანა შეუძლებელია. მე ამიდა მაგალითად ის მეყვანა ახლა ამაზე არ წაგართვით ამ დროს ამასთან დაკავშირებით, უბრალოდ თხოვნაა ჩემი თქვენთან, მე და თქვენ ტელეთეიდან ძალიან კარგი საქმეს აკეთებს ამასთან დაკავშირებით და მე მინდა ბატონ ლევანსაც თხოვო რა, გამონახოს მან დრო გადაუაროს, ასე გადააბიჯოს თავის ასე ვთქვათ წენას საზოგადოების, არ ვიცი ვის მიმართ, თუ ნებისმიერი ორგანოს მიმართ თუნდაც, მაგრამ ხალხის სამსახურში მაშინ იქნება თუ კი ამას გააკეთებს. ერთი კიდევ არ შემიძლია არ თქვა ეს თხოვნა, თხოვნა მაქვს კიდევ ერთ
თქვენს ტელევიზიასთან. ყველა ვინ შემსრულებელია, ეს ყველა ამბობს. თქვენი ტელევიზიური ყურება ძალიან ძლია, ცქერა ძალიან ძლია, ფონი გაქვს ძალიან კეთრი ფერის და არ გვაქვს. ცოტათი საშუალება არ გიყუროთ და დავთქვენ თქვენი ხილვით. მეტი საშუალება. დიდი მადლობა. თითოეულ წუთით შევა და მე მინდა მაინც სრულიად საქართველოს დავით თქვენი სათქმელი უთხრათ და დავამთავროთ. ბატონო ომარ ერთი წუთი და ბატონ თემურას შემდეგ. მე მინდა უთხრა და მითუმეტეს რეგიონს. ძალიან აი მაღალთია რაიონი და გვიყურებენ ხა სვანეთიდან წერილებს გვწერენ სხვათა შორის. ეხ ხოდა მე მაინც მინდა ერთი რაღაც აღნიშნო რომ მე მინდა თქვენ დიდი მადლობა გითხრათ ასეთი ღონისძიებებისთვის და თქვენი გახსენებისთვის თქვენ ტელევიზიას. მაგრამ მინდა მოგიწოდოთ რომ ეს ტემპი არ შეანელოთ. აი საქმე რაც მოხდა ახლა თბილისში რაც მოხდა ეს ხშირად უნდა ესმოდეს ხელისუფლებას ხალხსაც ყველაფერი თორე აი აგერ საარქივო მასალები და რამოწერილი მაქვს ეგჟერ მოხდა ერთ საუკუნეში ეს ტრაგედია ესე რა და ყველა თავის ამბავი ხუჯერ არის იქიდან აყრილი ხალხი დიახ სვანეთიდან დიახ და გადმოსახლებული ამდენი გადმოსახლებული აღმოსავლეთში იქიდან დაუსახლებიათ ხალხი და რა არა და რამდენჯერ მიღონდება მიღებული არ შველის არაფერი მეორდება ერთი და იგივე ამბავი და ესე იგი გაითვალისწინონ ანუ მაგისთვის ესე იგი საჭიროა ამის რა თქმა უნდა და პროფესიონალები დააბრუნეთ ხალხო ვინც მიშამ თავის დროზე გაუშვა ეს урბანისტები ესე დააბრუნეთ და როგორ გამოადგა ქვეყანას ეხლა მათი ხო გამოადგათ იმიტომ რომ ეხლა დაურეგეს დააბრუნეთ ეხლა მაინც და მიხვდით რომ ხელისუფლებაში ეგენი არიან თითოეულ მოქალაქე და ხუდა გჭირდა და მოვიმანთო და აბე მო ვერ მოყავს თქვენ სხვათა თემა მე ძალიან გული მწდება როცა ქუჩის სახელწოდებები იცვლება მე ეხლა წეყანო ახსენე ჩვენი კათედრა ჩვენი დარგი სულის ჩამდგმელი იყო აკადემიკოსი ორონინი და მისი ქუჩა დიდუბეში და აი ამ ცოტახნის წინ ეს ქუჩა დაერქვა სხვა სახელი. კი ბატონო, ღირსეულის, მაგრამ როგორ შეიძლება საპატიო აკადემიის წევრს სახელს სვლი და აკადემიას არ ეკითხები? ქაქუცა ჩოლოყაშვილის სახელი გადაარქვეს ქუჩას, ქაქუცასი, ყველაზე მაღალ კუპიურას ქართულს ქაქუცას სურათი ამშვენებს. ეს სახელმწიფოების ერთ-ერთი ატრიბუტია, ხო? ქულის ნიშანი. გადაარქვეს სახელი. ეხლა ხანს მოხდა ბატონო. ეხლა მოხდა რამოდენიმე თვის წინ. რაც ორონინმა გააკეთა, ხო, ის ქუჩების ეს და კიდე ძეგლების არ პატივდა. საერთოდ არ ვიცი რა ძეგლები იდგება და რაც ძველი რაცაც არ უვლი და რატო არ იდგება სხვების, ვინც მართლა იყვნენ. ჩემოკოტენ იაღურის ქუჩა, ალამაზის სახელია, ხო? და უცებ იცვლება და აღშუთებულია იქ. შემთხვევით არ არის. ბატონო, კარგი პიროვნების სახელი, ბათუკრავეიშვილი, მაგრამ თუმასია, იქ ცხოვრობდა კიდე ბიძინა კვერნაძე. ეგერ თუ ფილმიდან მიჯერებთ, მედეა ჯაფარიძის ქუჩა მგონი არც არის. იქ ცხოვრობდა ბადრიძეები და არ შეიძლება ეცე ჯერ ნიაღურის ქუჩა ეს თბილისის სახელი ვერცხლის ქუჩა ვერცხლის ქუჩა ნუ დიდი მადლობა მოკლედ ეს დიდი თემაა და მე რამა ეს ციკლსა გავწევს სუსი მონაწილეობით ალბათ საუბროა ქუჩების საკითხი ქუჩების საერთოდ ბევრი რამეა სასაუბროთ ჩვენ აი სამწუხაროდ ერთი საათი არ ყოფილს მაგრამ მე მინდათ ხო ხელისუფლებას და მათ შორის ყველა მადამს ვინც რამეს იწખებს აკეთებს და აპირებს ხომ მოусმინეთ ადამიანებს რომლებსაც მინიმუმ შეუძლიათ რომ ხელი შეგიწყონ და არ დაგღალონ. უბრალოდ მოსმენით, არ ვიცი. მე ძალიან მინდა რომ ესეთი რა დავარქო, საჯარო ლექცია იყოს თუ რა იყოს, მაგრამ იყოს ეს და ამიტომ ვთქვი რომ მე ძალიან მინდოდა რომ ჩემ ბავშვს მოესმინეთ გაცემა. დიდი მადლობა ბატონ კოტემიკაძეს, ბატონ ომარ ჩიტაიას, ბატონ თეიმურას პეტრიაშვილს, უღრმესი მადლობა და მე ბედნიერება რომ გავიცანე ბატონ კოტემიკაძე და ამ ადამიანებთან ხშირი შეხვედრა მაქვს და აუცილებლად შევესწრები რომ იყოს სათითაოდ შეხვდეთ თითოეულ ადამიანს და მოვისმინოთ. უღრმესი მადლობა სრულიად საქართველოს სოფელში, ბარში ყველას მოგესალმები დიდი სიყვარულით და წარმატებებს.